რომელიც არაერთ 1000 წელიწადს იძლევის უკვე ყოველთვის წინააღმდა კაშკაშებს. ჩვენი სიტყვა, ჩვენი კალამი, ჩვენი ხელოვნება, ჩვენი ფერწერა, ჩვენი სპორტი, ყველაფერში წარმატებული და გამარჯვებული იყავით ჩემო უდავო საქართველო. გილოცავ ყველას დღევანდელ დღეს და ესეთი და სხვა მრავალი მოგველოცოს. ამინ. ხელოვნებას ყოველთვის უნდა გქონდეს შესასწავლები აი ესეთი გამოფენების და საღამოების სახით. პირველ რიგში დიდი მადლობა მოგესალმებით ძვირფასეულმა სტუდენტებო. ძალიან მიხარია რომ აქ ვარ, ასეთ საინტერესო ღონისძიებაზე, ასეთ ხალხთან, ასეთ უნიჭიერეს ხალხებთან, განსაკუთრებით პატარა ხალხებთან, აი ეგრე უყურებ, როგორი საოცრება. ბავშვებო, მე მინდა ეხლა ჩვენ მოვინოცებთ დღევანდელი დღე. სილაგაძე, მხატვარი, ანუ თვითნასწავლი მხატვარი. შარშან არა, მარტში ყავდა ქართული ჯგუფი დელეგაცია წაყვანილი სტრასბურგის საერთაშორისო გამოფენა არტ 3F-ში. მე პატარა ვიდეოს ჩავთვალ, სადაც ანუ იქნება ეს ლუქსემბურგის გამოფენა, ანუ ნანახი, როგორი გამოფენა გაიმართება, რა იქნება. ანუ სტენდი გვაქვს აღებული, სადაც 9 მხატვარი მიიღებს მონაწილეობას. არის დიდი პროექტი, სადაც 70,000-დან 80,000-მდე დამთვალიერებელი ყავს. სტრასბურგში ძალიან კარგი მოწონება დაიმსახურა და ამ კომპანიამ გადაწყვიტა, რომ ჩვენი მონაწილეებისთვის გადაეცემა A კატეგორიის დიპლომები.
გავასწინძლოთ ჩვენ. დიდი მადლობა ქალბატონმა მაკა, ასეთი ლამაზი და საინტერესო ღონისძიების მოწყობისთვის. საქმეა რთულია ცხოვრება. ჩვენი ცხოვრება ძალიან რთულია, ნამდვილად და ასეთი ლექსი დავწერე ერთი 3-4 წლის წინ, 4 წლის წინ ალბათ, როცა ჩემი კრებული გამოვიდა. სოს ახალგაზრდა მქონდა ეს და შევიდა ამ კრებულში. ესეთი კრებულია მოკლედ 2023 წელს გამოქვეყნდა. რთულია ცხოვრება. რთულია ცხოვრება იმათთვის, ვისაც სურს რომ იყოს წრფელი. ვიწროა ბილიკი სიმართლის, სიცრუის გზები კი ვრცელი. ამ ქვეყნა ცოტაა ნედლი რტო, ტოტი კი ბევრია ხმელი. დავუთმეთ სიყვარულს მეტი დრო, მოყვარს გავუწოდეთ ხელი. ერთი ესეთი ლექსია ცოტა რაღაცა მისტიკური ხასიათის, ქვია ზღვა და ქარი. ზოგჯერ ოაზის ქვიშა ამცირებს, მაგრამ ქვიშა დუმს, როცა ზღვაშია. როდესაც ქვები ნაპირს ამძიმებს, თამალი ქარი მაშინ გზაშია. ზღვის სიდიადეს ვერ გრძნობენ ქვები, ვერ აღიქვამენ ფერებს იშვიათს. მხოლოდ მას ესმის ალყების ხმები, ვინც უდაბნოში ქარმა იშულა. სევდიანი ლექსია, სევდიანი რა, აქტუალური ძრომზე არის, ომი არის ჩვენ გარშემო და რა ვიცი, ხელოვანის ალბათ ვერ ვფიქრობ, ჩემი აზრია რომ ხელოვანმა უნდა გამოხატოს თავისი პოზიცია იმის მიმართ, რაც ხდება მის გარშემო და აუცილებლად ხელოვანი უნდა იყოს მშვიდობის მხარეს. ეს არის ჩემი, რა ქვია, შეხედულება და სულისკვეთება. ომი. ომებს იხდიდა დედამიწა, როგორც სახატებს, მის ნადიმ სხეულს ემჩნეოდა ბევრგან ჭრილობა. ომი ხატავდა უმანკოთა სისხლით ნახატებს, ომი რომელმაც არ იცოდა დედაშვილობა. ამ ნახატებზე ვერ ნახავთ ვერსად ყვავილებს, ვერ ცხათალამზეს, ბავშვები რომ ხატავენ მშვიდად, შორი მომავლის, სიყვარულით სავსე გზავნილებს. მერარი რაც იყო თავის უშნო თითებით შლიდა, დავიწყებული ყველა საგაგიდგა ცა განზე. ვის წმინდას რახვებს ვერ წვდებოდნენ წვიმის ხრუბლები, დედამიწას კი კვლავ აყრიდა ომები თანზე, დამატულობდნენ ქვეყანაზე ჭირის უფლები. ესე ქვია გადის ცხოვრება. გადის ცხოვრება უღიმღამო დღეების ცვლაში და ვეღარ ვფიქრობ გახშულნი მაღალ მიზანზე. ნაცვლად იმისა, ფრინველივი დიფრინოს ცაში, ჩვენი გონება ავარჯნებით დადის მიწაზე. ჯერ სამწუხაროდ ჩვენი გული ღმერთს არ ეკუთვნის, ადამიანებს საგნებივით ვეპყრობით დღემდე. თუ კი არ ძალგვიც, სიცოცხლეში ვიცნოთ ერთურთი, როგორ ხარ ვიცნობ ჩვენ ერთმანეთს სიკვდილის შემდეგ. მინდა რომ გიზიდავდე, ვით სამხრეთი ჩიტებს, ზე თუ არ გიწილადე, როგორ გაშლი კვირტებს, შენ დაკარგა ყველაფერს სიცივეს თუ მკადრებ, ხინულებში ვერ გაფენ ოქროცლ ნატრებს, შენს ხმას ვერ ვინ გაიგებს, თუ არ მოგეკარე, სამყარო გავს აისბერგს, ღმერთი ოკეანეს. ეს ცოტა მისტიკური შრომის კითხავს, ანუ გონითა რა თქმა უნდა რომ ადამიანი აუსტრია რა თქმა უნდა ჩემში არის ორი სული. ერთს უყვარს დედამიწა, მიწიერი, რაც დაკავშირებულია მიწიერთან და მეორე კი ისწრაფვის ზეცისკენ და ადამიანის ცხოვრება ეს არის
დაძაბულობის ველი ამ ორ შორის და ეს ლექსი ახლა რაც აგიკითხეთ ეძღვნება ალბათ ჩემს აღმოსახვას რომ როგორ ვიყურებ ჩვენ ანგელოზური სამყარო როცა მას უნდა ჩვენ გამოგიბინოს რაღაც და ჩვენ კიდე არ გვესმის აი ესეთი ასწრებია მადლობა კითხვისთვის აი სულიერი სამყარო ანგელოზები როგორ ვიყურებენ ჩვენ და როგორ ცდილობენ გავაგებინონ რაღაცეები ჩვენ და ჩვენი საქმეებით ვარ დაკავებული და ჩვენი ესე ვთქვათ მაღალი მე მოდი ესე ვთქვათ შეათ გავიწყდება ჩვენ და ის მოლაპარაკება ჩვენ კიდე არ გვესმის და ეს არის ანუ ამ ორ მეს შორის საუბარი ან მაღალი მე საუბრება დაბალ მეს და უნდა რომ ასე ვთქვათ გააღვიძოს მასში ჭეშმარიტი ადამიანობა ასე დავაფიქრე ცოტა მედიოთ გამიგეთ ის თქმა და და მისტიკური ჩემთვის მისტიკური ლექსი იყო კეთილი აი ეს აგიკითხავთ ეს ლექსი კეთას უყვარს მოდი უკეთა კითხულობ ერთ ვიცავთ და ლექსი ეს ჩემეუბრას უყვარს ეს ლექსი და ესე კვლავ შევხვდებით კვლავ შევხვდებით ჩვენ ერთმანეთს ვიწრო ხიდთან სადაც დეკა ხარობს მთების კალთებზე ის მარცვლები გადარჩება სიცოცხლიდან სიყვარულით ზღვის გულში რომ დავთესით ჯერაც ბევრი აღმართი გვაქვს ასავლელი ფანის შუქი ხშირად მოგვენატრება წერი მოვა აღმოსავლეთ დასავლელი საზრუნავიც უფრო მოგვემატება მაინც ვივლით ერთმანეთის შესახვედრად თუ დღე იყოს თუნდაც ღამე ფირქუში აქ ჩვენია შეჩერება შესახვევთან სადაც გველის სიმთვრალე და ძილქუში დროს მოგვიწევს გავლა ბედის ნაბრალებთან ძის ხივებით უნდა ვკემსოთ იმედი ნუ ეცდებით სხვისთვის რამის დაბრალებას უწამდეს მტკიცე თავდაპირველ სიკეთის რადგან ჟამი ხშირად წესებს აღარ იცავს არ დავიწყოთ მასთან ფუნჩი კამათი ტკივილებით იქსოვება ახალიცა და დათმენით დაიწლევა აღმართი ბევრ საქმე მიეცემა დავიწყებას ბევრი სიტყვა განქარდება უკვალოდ ახალი გზა მხოლოდ მათთვის დაიწყება ვინც ღამითაც ცხადვალამზეს უყალობს კვლავ შევხვდებით ჩვენ ერთმანეთს ვიწრო ხიდთან სადაც დეკა ხარობს მთების კალთებზე ის მარცვლები გადარჩება სიცოცხლიდან სიყვარულით ზღვის გულში რომ დავთესით უბრალოდ მადლობა და აი ხა გავაცნობიერე რომ მე როგორ ვჭირდება ის ყველაფერი და ალბათ თქვენც ხა რომ ვაკვირდებით რეაქციებს ადამიანებს რომ აი სულიერი საკვები გჭირდება და არ გვაქვს რუტინაში და გვენია რომ არ გვინდა ეს არა და მატერიალურზე არანაკლებ მნიშვნელოვანია ხა რატომ აი თქვით რომ აგერზებით ცდილობენ ჩვენ აგვამაღლონ ამ მატერიალურზე და სანამ ჯამში ჩვენ ხო სულიერები ვართ ხო მარადილობაში ხო ასეთები ვიქნებით ხო ცილები არ ვიქნებით აი თქვენ გაქვთ რაიმე რეცეპტი რომ როგორ შეგვიძლია აი ამ რუტინას ვცდილოთ ამ წუთის ოდოს და მარადილობაში ვიყოთ და ყოველდღიურობაში ყოფაში გვახსოვდეს ეს კი არა რომ აი აქ ეხა მიკროფონში ვთქვათ და პოეზიაში გამოვხატოთ არამედ ყოველდღიურობაში გვახსოვდეს რომ ესაც ჩვენი საზრუნავია ჩვენი სული ჩვენი საზრუნავია რომ სული არის მარადიული და ხორციანი წარმავალი და გვაქვს რაიმე საშუალება რომ შევინაჭროთ ეს რუტინაში დიდი მადლობა შეკითხვაზე ძალიან რთული შეკითხვაა თავისთავად იცით რა არის ალბათ რეცეპტები რომ არ არსებობს გაგებით ვთქვათ შეიძლება ვთქვათ რომ სახარებაში რეცეპტი მაგრამ რა თქმა უნდა ამას ჭირდება განცდა და ადამიანმა მე ვფიქრობ ადამიანმა
ძალიან კინეულად და ძალიან ძლიერად უნდა განიცადოს, რომ მას რაღაც აკლია, რომ შემდეგ ძალისხმევა გაიღოს. აი, სანამ არ იქნება ეს შეგრძნება, იქამდე, რა ვიცი, ნაცხოვარი რომ მოვიდეს ხელმეორედ, არ დაიჯერებენ იმას. ხო, დოსტოევსკის აქვს დიდი ინკვიზიტორი, ხო გახსოვთ, ანუ ნაცხოვარი რომ მოდის დედამიწაზე და აქ დახვდებიან ადამიანები და ჩვენ ყველაფერი კარგად დავალაგებთ და შეიძლება გინდა კიდე რატომ მოდიხარო. ანუ ეს ძალიან რთული საკითხია და წინააღმდეგობის თავზე ერთჯერადი პასუხი არ არსებობს. აი მეც ახლა მგონია რაღაცები გავიგე, გადის დრო და ისევ ახალი წინააღმდეგობის წინაშებიგები ისევ დანაკარგი მოდის და ცხოვრება არის რაღაცა აი ფაუსტი ჩემთვის ამ მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა, იმიტომ რომ ისწრაფვის არასდროს არ ჩერდება, ანუ მემოსტაფელთან მოხდა გარიგება ფაუსტის, თუ გახსოვთ, ანუ გარიგება პირობა არის, რომ ფაუსტმა ოდესმე უნდა თქვას, რომ გავჩერდები, რა კარგია აქ, ანუ რა კარგია აქ და შეჩერდი წამო, ხო გახსოვთ ეს და ამას არ ამბობს, ანუ ის მუდამ ისწრაფვის და ეს არის ადამიანის დანიშნულება, რომ ისწრაფოს, არ დაკმაყოფილდეს მიღწევით და არ ეგონოს, რომ რაღაცა შექმნა ისეთი და უნდა გაჩერდეს. ეს არის, არ ვიცი, რა გავიცეთ თქვენს კითხვას პასუხი, ვიდრე დაყოფილება არ გვეწველი, მაგრამ ძალიან რთულია ეს. მაგრამ თავარია, რომ ადამიანმა არ შეწყვიტოს ძიება, არ შეწყვიტოს სწრაფვა და არ შეწყვიტოს განვითარება, ეს არის დიახ და ესე იგი ნაბიჯების გადადგმა ღმერთისკენ, იმიტომ რომ მაგალითად გადმოვწყვეტ, ჩვენ კი ნაბიჯი, მაგრამ ჩვენ რას ვიზავთ, ეს უკვე ჩვენზე დამოკიდებული თავისუფლება. ახლა ეგ სპონტანად მოვიდა, აი ამ გამოფენის მესიჯი, რომ არ შეწყვიტოთ განვითარება, თუ ხატავთ, არ შეწყვიტოთ განვითარება, თუ წერთ, არ შეწყვიტოთ განვითარება, თუ მუსიკის ნიჭი განვითარებით. ცხოვრება არის მუდმივი დაპირისპირება და მუდმივი ბრძოლა, როდესაც ვერ დაიმედებით, დაიმაცდებით, ხო? და შევეცადოთ, რომ მარათონული რაღაც შევქმნათ, ხო? აი, შევეცადოთ და ამისთვის დავიბრძოლოთ. ყველას გისურვებთ, რომ თქვენი წილი სიყვარული დაგედოთ ამ დედამიწაზე და დაგეთქვით ეს დედამიწა. ამაზე კარგი არაფერი არ არის. სიყვარულით რომ გაიგვიძებ და სიყვარულით რომ გაიბადები ამ ქვეყანაზე. ეს პატარა მიცნას აკითხავთ. ის ვინც მიყვარდა და მიყვარდა და ეხლა მინდა მართლა მიყვარდა. ისე მიყვარდეს რომ სიყვარული გადაყვარებით არ დაგიყავდეს. ყოჩი ვარდები და რა ვარდები და რა ნაზები თუ კი ჩემი ხარ, თუ კი შენი ვარ, სულ ერთი ღამით ერთად დავჩებით. წუხელი ღამით ნახე სიზმარი, შენი სახე და შენი წინკარი წავდა. ფიქრების მე ცივი ნამი რა კარგი ყავ და რა მდიდარი. წუხელი ღამით ნახე სიზმარი მე მოვედი და თქვენი ხარ. სულ კარგად იყავით. გადასაღებად ხო მაღლა. რაც შეგიძლია, ის უნდა ვაკეთოთ, რომ ვაკეთოთ. სიყვარულით და ყველაფერი იქნება ძალიან კარგად.